ბელგიაში ახალი ომიკრონის ვარიანტის გავრცელების გამო დაიხურება თეატრები, კინოთეატრები და შიდა სივრცეში არსებული სხვა გასართობი დაწესებულებები. Მუზეუმები, ბიბლიოთეკები და სავარჯიშო დარბაზები საზოგადოებისთვის ჯერჯერობით ისე ღია იქნება. ოფიციალური პირების თქმით, ახალი შემთხვევებიდან 27% სწორედ ომიკრონით არის დაინფიცირებული. Nous pourrons célébrer Noël ensemble. ჩვენ შეგვიძლია შობა ერთად აღვნიშნოთ, თუმცა შეგახსენებთ, რომ მაქსიმალური სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ. შეზღუდეთ სტუმრების რაოდენობა და ნუ შეიკრიბებით დიდ ჯგუფებად. შობის დღესასწაულამდე ჩაიტარეთ ტესტი და რაც შეიძლება ხშირად გაანიავეთ შიდა სივრცეები. ესპანეთის პრემიერ-მინისტრის განკარგულებით, ქვეყანაში კვლავ სავალდებულო ხდება ღია სივრცეში პირბადის დარება. ესპანეთში კორონავირუსის რეკორდულად მაღალი მაჩვენებელია. ესპანეთის მოსახლეობის 80% უკვე აცრილია, თუმცა ახალი ვარიანტის გავრცელებამ კიდე უფრო გააქტიურა ვაქცინაციის პროცესი. La medida más importante para ყველაზე მნიშვნელოვანი ზომა, რომელიც პანდემიასთან ბრძოლის დროს უნდა მივიღოთ, ვაქცინაციის პროცესის აჩქარებაა. მოქალაქეებს უნდა მოუწოდოთ, გაიკეთონ მესამე დოზა. ჯანდაცვის მუშაკების დასახმარებლად დავამატებთ სამხედროებისგან შემდგარ 150 მობილურ ჯგუფს. გუშინგი მარეგულირებელმა ორგანომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ფაიზერის კორონავირუსის სამკურნალო ავები დაამტკიცა.